ხემში დოფის და გაუმარჯოს სულ ყველას, დიდს, პატარას, ქალს, კაცს. ვიდაობს გარეულს. გამარჯობათ ხალხ. დავიხარე. დავიცი რომ ძალიან დავაგვიან. ვიცი. თან მაგ კარგად. დაგვიანებაც დაგვიანება. გემრიელად დავაგვიან. კია საერთოდ ფიქრობდი მოვსულიყავ თუ არა. უბრალოდ ვიდეო ჩამეწერა თუ არა, სადმე მოვსულიყავ სახლში ვარის. სადმე მივდივარ არც. მერე დრო გამეპარა. სხვათა შორის კოშკია ვაფენი და უთო გასაუთავლებლებს. თან დამცხავ. ეხლა დავჯდები. ვირა კარგად დავჯექი ხა შორსა. მაგრამ ეხლა სათვალე მაქვს შორს მხედველის. გუშინაც ერთი ვიდეო ჩავწერე და მეორე არა. მიზეზი არ არსებობს. არ არსებულია, არ არსებობს მიზეზი, რატო ჩავწერე ერთი, თუმცა არსებობს. ხო არის რაღაცა დღეები. იშვიათად, მაგრამ კი. უბრალოდ რომ არაფერი არ გინდა. კი კაცო, არის საკმაოდ ბლომად. მიზეზი არაფერი არ არსებობს. არ არსებული მიზეზი. თითქოს რომ დაფიქრდე. საერთოდ არ არის მიზეზი, მაგრამ შედეგი არის, რომ რაღაცა აქ დროს ვარჩი ხოლმე სიჩუმეს. უკონტაქტობას. ანუ საკუთარ თავთანაც მიზეზი არ გაქვს, რატო ხარ ეგ? არის რა, ხდება ხო. ველაზე ახლო ადამიანებთანაც კი არ მაქვს ხოლმე ამ დროს კონტაქტი. კონტაქტს რას ვამბობ? საუბარი არ გინდა არავისთან. მეც მოვიციო ცოტა. მიუხედავად იმისა, რომ არც ფიზიკურად ხარ ცუდად, არც სულიერად ხარ ცუდად, არაფერი არ ახარ. ეს დამეშალა. მაინც, უბრალოდ ხარ შენთვის. ჩუმად მოძრაობ, ჩუმად დავდივარ. თავი მეტკინა. ჩუმად ვაკეთებ საქმეს. ჩემთვის ვარ რა. ყველაფერს ვაკეთებ. პასუხობ შეკითხვებს ბავშვებისას, რა თქმა უნდა, აბა ეხლა ვარა ხა გადაფთილი და უცხო და ველური რომ რაღაცა გაგარეულდე, არა. მაგრამ ესა არის რა. გირჩევნია იყო წყნარა ჩვენთვის. გუშინ მასე ვიყავი. არაფერი მიზეზი არ იყო. როდ არის რომ ალბათ ფიქრობ რომ საკუთარი თავისგან ისვენებ ადამიანი. მაგრამ მე მაინც წავედი, ჩემმა მამიდაშვილის დაბადების დღე იყო და მინდოდა ხალხთან მაინც. არ მინდოდა, ძალიან ჩავკეტილიყავი და ძალიან გამგა ის მექნან. იცი რა არის? ეს პირველი არა ვარ და უკანასკნელი ვინც ცდილობს ხოლმე რომ იყოს წყნარად, აი ესე რა, საკუთარ თავგან თავისგან რომ ისვენებს ადამიანი, მაგრამ ისევ საკუთარ თავს უნდა უთხრა მე რომ ეს დიდი ხანი არ უნდა გაგრძელდეს. ეს იყოს არაუშვარ.
და ბრახუნ რა მარტო არ სახში და ხო და გუშინ იყო ეს რომ მეთქი არა ისედაც უნდა წასულიყავი და უკვე დრო იყო რომ всё დამეთავრებინა ეს ყველაფერი და წავედი საღამოხანს დაახლოებით 7 საათისთვის ჩემ მამიდაშვილის იუბილეზე რა თქმა უნდა ყველა იმყოფ ადამიანთან ძალიან ჩემთვის ძვირფასი ხალხი ყველა ერთი მეორეზე უკეთესები და რა ვიცი ხოდა გამიხარდა რომ წავედი და მაინც არ დავჭი ბოლომდე სახლში კაი იყო მართან ურთიერთობა სიცილი ხარხარი ჭორაობა და დილას რო გაუშვ ბავშვები და სულელი რო წავიდნენ არაფერი გამიკეთებია არაფერი გამიკეთებია საერთოდ აი ხლა 2:20 წუთია და დაახლოებით 20 წუთში მოვასწარი მთელი დღის საქმე და მივხვდი რომ საქმემ გამომიყვანა და აი ჯდომა ჩაკეტილობა უარეს აკეთებს აუცილებელია მართლა ადგომა და გასვლა და რაღაც გასვლა არა გატოკება განაგუშინაც არ ვაკეთებ საქმეს როგორ არ ყველაფერი გავაკეთე ყველაფერი გავაკეთე იგი სულ ყველაფერი მაგრამ აი შემოლაწუნება გჭირდებოდა წევან შემოულაწუნე ჩემ თავს და 20 წუთში გავაკეთე ყველაფერი რაც მთელი დღის მანძილზე უნდა მეკეთებინა საერთოდ გამჩე გასაფერი მაგრამ შევიქაქანები ხლა და მე გავფენ არაფერი არ არის პრობლემა არ არის გამეყინა წყალი წუხელ წყალი მოდიოდა იმდენად მოქმედო ვიყავი და არ მინდოდა არაფერი რომ დავბრუნდით იქიდან. აი აქ ერთი საათი ალბათ აი აქ სკამზე მეძინა მიყუდებული ტახტზე და ფიქრობდი რა ეს არ მეძინა. აი ეს იქით რო ხარ სადღაცა. ფიქრობდი ხა მანანად იქ წადი. წყალი მოდის და ცოტა მოუში ღია დატოვე. და ის რითიც შლანგი რითიც წყლიდან ბაქში გეთხობ, ეგეც აიღე მანანა და შეიტანე პატვალში, იმიტომ რომ შიგნით წყალი გაიქნება. მაგრამ წავდექი და წავედი და წექი დავიძინე. წყალიც გაიყინა, შლანგიც გაიყინა. ესაა ეგ დავაკონციალე, დიო დიდი გველია ესე, მაღალზე. და ჩამოიცალა, კაი მზე არის, კაი ამინდი გამოვიდეს ეს. დახლოთ 1.5 საათია. და ესეც ჩამოიცალა და ის კრანიც გალხვა. მაგრამ წყალი აღარ მომდის არ. არც მოვიდოდა ხა ჯერ არც ვერ. ხოდა ბაქში რაც იყო სადაც ხედავდით ხომ არ თეთრი სიტყვითა და თულაშამ ალაფრანი მომიტანა თეთრეულსაც შევყრი, გადმოვაყა ჩავებთ აქეთ ბოჭკაში წყალს და შევყრი. ისე არ მინდა არიელი კი მაქვს, მაგრამ არ მიყვარს მაგით დარეცხილი სარეცხი სინამდვილეში. ან არ ვარგა და ან პატენტია და რაღაცა მე მაგას აღარ ვიყიდი, ვიყიდი ჩოლებს საერთხის წამას და ვიყიდი ბევრ ალაფრანს მაგ ფასით. ალაფრანის გარშე თეთრულს ვერ ვერეცხავ და აი მგონია რომ არის მოდღალარძული. ხო და დავავალე დილას თუ არ დავავალე და ვიწყდა თეთრულსაც შევყრი და დავერეცხავ, არ არის პრობლემა, მე ხო არა ვერეცხავ მანქანა გარეცხავ. აი ეს არის ესეა ჩემი საქმე. მაქვს ხოლმე მოკლედ აი ეს რაღაცა ჩაკეტილობა. ოღონ ცოტა ხნით, იმიტომ რომ არ ვაძლევ საკუთარ თავს მეტის უფლებას. და ისა ეგეც მჭირდება ხოლმე რა. არაფრისდან და არავის გაკიერა. საკუთარი თავის მე მაგას ეგ დავარქვი. საკუთარი თავისგან ისე. და ისა, იცი რა არის? არ არის ცუდი. ანუ ცუდი იქნება ალბათ რომ დიდი ხანი და ეს მე მგონი უფრო დეპრესიის ერთ-ერთი ფორმა. მე ეს ვფიქრობ, ანუ რო რაღაცა ვიღაცა რო ყვება, აი ესე ვარ საკ ანუ მაგ ხოლმე ის. ეგ იყო. უბრალოდ რამდენიმე საათს ვაძლევ უფლებას, მეც არა. და იმიტომ არის რომ აი ეს ფონი სუ აი ექიმებიც რო ამბობენ ხოლმე და რაღაცა რაღაცა ვისაც აი ესეთი რაღაცები აქვს და ძაფრათ აქვს და რაღაცა ანუ წამალი ვინც ხედან ვინც რაღაცა წამალს სვავს წამალი შეიძლება 10% და 90% საკუთარ თავს უნდა უშველო შენ ანუ ფიზიკურად არაფერი გჭირს არაფერი არ გჭირს უბრალოდ ხარ ცუდად
ხო და ისა რა თქმა უნდა ძნელია ვისაც ეგეთი რაღაცები ფორმით აქვს და ძნელია საკუთარი თავი მიახვედრო ის რომ შენ თავს უნდა დაეხმარო ვისაც ესეთი რაღაცები აქვს მძაფრად რა და მეც მადლობა რომ ეს ჩემი ეს მდგომარეობა ვიყენებ ჩემი თავისგან დასაცავად და დასასვენებლად რამდენიმე საათი და მე ჰოპ გეყოფა და всё გამოვიდა მორჩა დამთავრდა იყო არა აუცილებელია ხოლმე ჩემთვის აუცილებელია ხოლმე ის ცოტა ხანი მოწყვეტა ყველაფერზე ძალიან აუცილებელია და მე იგივე ტემპით მუბრუნდები ხო და დაახლოებით ეგ 12 პირველ საათამდე ვიყავი ზუსტად მასე. არაფერი მქონდა გაკეთებული, ვიჯექი და ვუყურებდი სერიალს. ხან წამეძინა, ხან ავდექი, ხან გადავჭი, ხან თან ნერვები მეშლებოდა რომ გადავხედე და აი საწოლებიც კი არ მქონდა ალაგებული და ვფიქრობ ახლა უნდა მოვიდნე, უკვე უნდა მოვიდნე და შენ ჰაი ადე უკვე ადე და წამოწოლე ვიყავი, აი უკვე უნდა დამეძინა რომ იტყვიან და ჩაკუჭივით ჩავარტყი ჩემთან წამოვხდი გავთიშე სერიალი ავალაგე საწოლები სარეცხი ორი პირი მქონდა დასაფენი და მესამე მოყალხნო ყველაფერი გავაკეთე 20 წუთში ხო და всё მეთქი ეს უკვე ჩვეული მოვლენაა ჩემთვის და ავიღე კამერა მომოვალ თქვენთან იმიტომ რომ ესეც ჩვეული მოვლენაა ჩემთვის თუ იმ პროცესს გავაგრძელებდი არც ამას გადავიღებდი ორი ესეც ერთ-ერთი ჩემი ერთ-ერთი საქმიანობა, რომელიცგანაც ვისვენებდი, როგორც ცოცხისგან, როგორც იმისგან, ზოგადად ყველაფრისგან. ვისვენებდი როგორ, აი კი არ დავიღალე, აი ესე რომ ვთქვათ რა. აი გადატვირთვა გჭირ, ტელეფონს რო გადატვირ. აი გავა ძალიან ბევრი დარეკა ტელეფონმა. ძალიან ბევრმა დღეს მესენჯერში წაშიშულა, არავისთვის მიპასუხია საერთოდ. არ მინდოდა. არავის ალაპარაკი არ მინდოდა. ახლა ჩავხდი ტელეფონი ისე, ზღან არ მქონდა ჩართული გავთიშე სულ. მერე ხანთან ხოლმე რომ ლაშაბრო დარეკოს მეთქი ან ბავშვი უშვებს არ უშვებს ან მოყავ არ მოყავ რო ვიცოდი რა და მეთქი თუ რაღაცა ლაშას უყავს სხვა არავის არ მიპასუხე რამდენიმე მესიჯს უპასუხე ხო ახლა რაღაცაზე იყო და ნარიკი კიდე დახატო უნდა და რაზეც პირდაპირ უარი უთხრა არაფერი შეკვეთები არ ამეღია 3-4 წელი მომივიდა არ ამეღია არ მინდა, არ მაქვს სურვილი ხატვის. გადა პერანგებს, ეხა პერანგების სეზონი მოდის და მაგებს დავხატავ აუცილებლად, უკვე მაქვს შეკვეთები. 3-4 ვიცი უკვე რაც უნდა დავხატო და მოკლედ სხვებიც მომდა. მარტის შუა მარტიდან იწყება ხოლმე რა დაახლოებით და აფთ. ოღონდ რასაც დავხატავ ყველაფერს განახლავ. ვიდეოც სახით განახლავ. შარშან ძალიან ბევრი დავხატე. შარშან დავხატე 28 თუ 32, არ მახსოვს ზუსტად. დავთვლიმერი და მომწყდა. ამდენი სარიჭკა. მე მგონი ორ კვირაში. ძალიან შრომატევადი იყო, ზოგი ნახატი იყო ისე რომ ერთ საათში რჩებოდი, ზოგი მთელი დღე უნდებოდი. და თანხა იყო ერთი და იგივე. წელს ეგ აღარ ვიზავ. ნახატიდან სირთულის განსაზღვრავ, რამდა სირთულის არა ის და აი მის მიხედვით დავხატავ. უნდა თუნდაც, არ უნდა თარუნდაც. ზოგადად თავიდანვე უნდა მექნა, მაგრამ ზოგადად სულ ვითვალისწინებ ხოლმე რაღაცებს, მაგრამ რაღაც მომენტში რომ მე რაღაცა მჭირდება, არავინ არ მითვალისწინებს ხოლმე რა და აი ესე გათვალისწინება აქეთ იყოს მართლა
საკუთარი მას თუ არ დააფასებ შენ, არავინ არ დაგიფასებს და ყველაზე სასაცილოა ის ხოლმე, რომ აი საერთოდ ვიღაცას რო იცნობ, უბრალოდ რო იცნობ, იცი რომ ის ვიღაცა არის და შეიძლება იყოს შენი ნათესავი, ოღონდ შორეული რა, და წლების დღეების წინაც და იმის წინაც და წლების წინაც რო შეგხვედრო და ანუ შეიძლება ცივად გამარჯვებაც არ ეთქვა, მაგრამ იცი რომ ის ვიღაცა არის და რაღაცა გეკუთნის რაღაცის. ყველა სასაცილო რა არის იცი? გაცი გამოწიო ხატავ 25 30 35 ლარი ნახატს. აი მაგ თანხაზია ლაპარაკი და აი ეს ადამიანი ვიღაცეები რომლებიც არიან შაშანც იყვნენ, იმის წინაც იყვნენ, იმის წინაც იყვნენ და ყოველთვის ვითვალისწინებდი. შაშან აღარ გამითვალისწინებდი და არც წელს არ ვაპირებ და არც მომავალ წელს არ გავითვალისწინებ აი ესეთ ნაგლურ დამოკიდებულებას. და ეს არის რომაქცი. გამარჯობა, როგორ ახ მე ხო იცივინავ, აი ნახე ხატი მინდა. ანუ ეს დაწება ნიშნავს იმას, რომ მე უნდა დაგიხატო შენ, ოღონდ უფასოდ. აი ვაფშე რო არავინ არ ახარ. და იმ წუთას რო აღმოგაჩენენ, რომ თურმე ვინმე ხარ შენ იმასთვის. არამც თუ ფულით არ ვუხატავ. იცი რა მაგარი ნაგლობა ვიწავლე. არა. ცხოვრებამ გასწავლა, რომ ეგეთი უნდა იყოს. უნდა იყოს. იმიტომ რომ საკუთარი თავის პატივისცემა არ დაკარგო. კი, უნდა იყოს. ძალიან სულ რაღაცას ვამბობ მე ეხლა, მაგრამ რამდენჯერაც შაშანწი რო ისე გადავაბიჯე ჩემ თავს მაგის გამო და გავაკეთე და სიტყვაზე დავხატე და აქ თანხაზი არ არის ლაპარაკი. ჯერ ერთი არის რომ იმიტომ აკეთებ და იმიტომ ვათენებ ხოლმე მაგ პერიოდში ღამეებს, რომ გჭირდება, რა თქმა უნდა გჭირდება. აბაბარი რა, ქსიამოვნებს რომ არ ძიხარ 24 საათი ესე მოგონული ბალიში ბალიშზე და მუთაქაზე მიდიო ხოლმე, აი ეს. ანუ აქ ეგ თემა იქით იყოს კიდე ეს თანხის თემა და რაღაცა. აქ თანხაზი არ არის ლაპარაკი. არის პატივის თემაზე და აფერისტობაზე. გამოყენებაზე, რომელიც ძულს, ვაიმე. ვაიმე, აი ერთი თვალის და ერთი შეხედვის და ერთი მესიჯით რო გძნობ, რომ აი რო მოგივა მესიჯი გახსნი და გამარჯობა მანანიკო, როგორ ახარ? იქ ვამთავრებ ურთიერთობას. არ პასუხობ ხოლმე, სანამ თვითონ არ გააგრძელებს, რომ აი ამის დახატვა მინდა, ხო იცი მე ვინცა ვარ? ვერ დავხატა. შაშა წინ იყო ძალიან მაგარი ნახატი. ძალიან მაგარი ნახატი, რომლის აი დავხედე თუ არა, აი ვიცოდი რომ ის გამოვიდოდა საოცრება. თან მე შავთეთრი ნახატები საროჭკაზე მიყვარს უზომოდ, თან თემატიკას გააჩნია კიდე. ხო და უარი ვთქვი. პირველი უარი ვთხარი ჩემს თავს. და მაშინ დავუფიცე ჩემს თავს, რომ აი ეს გამოყენები სიტუაციები არასოდეს არ გქნება. იმიტომ რომ შენ იმის თვალში უფრო დაბლდები და საკუთარ თავს აყენებს შენ შეურაცხყოფას. იმიტომ კი არა ის ფულს მოგცემს, გამოვარდ, არ გამოვარდ, აბაბაბა. არა. მე არ ვამბობ, რომ მაგარია ეს სიამაყე. არ ვამბობ, რომ მაგარია ეს ამპარტავნება. არ ვამბობ, ძალიან ცუდია. ძალიან ცუდია, მაგრამ შენი თავის დააკნინებას რო გაიძულებენ, მერე შენს თავს აღარ სცემ პატივს. ამიტომ საკუთარ თავს რო სცე პატივი, არა მაღლო და აი არა დიდო, არა მაგას არ ვამბობ. იქ უნდა იყოს, სადაც საჭირო არის. სადაც შენ თავს თვლი საჭიროდ. შენს ოჯახში, შენს წრეში, შენის რა და რაღაც მომენტ შეიძლება ვიღაცამ თავისი საქციელით ისე დაგაფრეხოს, რომ აი იმ წუთას მიხვდე, რომ აი მე ამ საზოგადოებაში ვარ წაშლილი და ნული. ვერჯერ მიგვწნია ეგ და სხვათა შორის წლები დამჭირდა იმის მერე, რომ ეს საკუთარ თავთან დამეძლია. და ვფიქრობ, რომ ადამიანმა აუცილებლად უნდა იმუშაოს საკუთარ თავთან.
უნდა აიძულოს რაღაც რაღაცები. ვაი მე უნდა აიძულოს კიდე ყურით უნდა გააკეთებინოს. და მერე უკვე გიადვილდება ფეხზე წამოდგომა, უარის თქმა, თვალებში შეხედვა და აი ესე უარის თქმა. და იმკვიდრებ ადგილს, კი? კი. ანუ ვიღაცისთვის აღარ ახარ ხელის წამოსაკრავი ადამიანი და ვიღაცისთვის აღარ ახარ ადვილად დასაყოლებელი, იმიტომ რომ შენ აღმოაჩენ რომ თურმე შენ თავში გააქვს საკუთარი აზრის თქმის დაფიქსირების უფლება და მერე ამ აზრის გამყარება და დაცვა. ის კი არა რომ მერე შენ სულ თავდახრილმა იარო და ყველას აზრზე გაიარო, არა. მერე ვიღაცა მიიჩნევს რომ შენც გაქვს აზრის დაფიქსირების, თურმე შეგიძლია გაქვს კი არა, შეგიძლია და თან ამას იცავ. ესე იგი სანდო ადამიანი ხარ რაღაც და ანუ საკუთარ თავსთვის არ დაუდექი და არ დაიმკვიდრე საზოგადოებაში ადგილი ყოველთვის წამოგარტყავენ. დაჭირდები რაღაც გაგაკეთებინებენ, არ დაგიფასებენ. ერთხელ რო გაგიღიმებენ, იმიტომ რაღაცაში ჭირდები, ხვალ ფეხს დაგადგავენ. იმიტომ რომ ის უკვე გააკეთე და შო ბოდიში და კიდი ხარ. ხო და აი მოკლედ რაში საიდან დავიწყეთ გამოველით, მაგრამ ზოგადად ეს ყველაფერი, ანუ საკუთარ თავთან ბრძოლა, ომის და იმის შედეგი ეს ყველა. არის პერიოდები, რომ ძალიან აქტიური ვარ და ძალიან მე არ ვამბობ საქმე და რაღაცა და აი შირაღარ ხარ და არის რომ აი ცოტა ხან ჩემ თავს ვასვენე. საკუთარი არ ვიცი საიდანაც, მაგრამ ვასვენე. ის კი არ რომ ვიღაცა მაგალითად ნაწუხებს, აბაბ, არავინ, აი მინდა რომ აი ესე ცოტა ხანი, ოღონდ ცოტა ხანი. ხო და მაგ ცოტა ხანმა გაიარა სავარაუდოდ. და ჰა, მოველი თქვენამდე. წავალე ხა დაგემშვიდობებით, რადგან რამე რუმეები მაქვს და შეგასაკეთებელი და მინდა რომ მოვასწრო სანამ მოვლენ და ადამიანივით დავხვდე უკვე ხალხს. წავედი. დროებით. აი აქ ძალიან ბევრი დასაუთრებელი, მე კალათაში აღარ ეტევა და გარეთ სამი პირი ესა დაფენი. კარგად იყავით. მოგიკითხავთ. ბოდიშით რო აქამდე არ მოგწერეთ ბევრს. მოგწერთ აუცილებლად, იმიტომ არა რომ რაღაც არ ნაწუხებთ, არა, უბრალოდ არ მინდოდა არავისთან კონტაქტი და კარგად ვარ. ცუდათაც არ ყოფილი, უბრალოდ კარგად ვარ. აბა, დროებით. მომავალ ვიდეომდე. გაიხარეთ.